მოგესალმებით დიდი სიყვარულით ეს კამერა გავასწოროთ. მე მგონი ლაივი წავიდა და თუ წავიდა ჯგუფშიც გავაზიაროთ. სამი წუთით ადრეა დაველოდოთ სანამ ხალხი შემოვა. ეხა ზაფხულია მაინც ყველა ისვენებს. და თუ ვერ დაესწრებით ლაივს, უბრალოდ ჩანაწერს უყურებთ და ძალიან გამოგადგებათ. ნახტავა ლაივი თუ ჩაირთო, რომ გავაზიაროთ. კი, აი ლაივი ჩართულა. კიდევ ერთხელ მოგესალმებით ყველას დიდი სიყვარულით. დიდი მადლობა ფსიქოლოგიურ ცენტრ ფლამინგოს მოწვევისთვის. დღეს ჩვენ გვექნება ძალიან საინტერესო თემა, როგორ გამოვიმუშაოთ ბედნიერების ჰორმონები, დოფამინი, ენდორფინი, ოქსიტოცინი და სეროტონინი. მე ცოტას მოუყვები ჩემ თავზე. მე თვითონ ვიყავი სტრესის, ხანგრძლივი სტრესების გამო ჩავარ დეპრესიაში, მქონდა შფოთვითი აშლილობა, პანიკური შემოტევები და ფსიქოლოგის მიმართვას ან სხვაზე მიმართვას გადავწყვიტე, რომ მე თვითონ მეპოვა გამოსავალი და ეს გამოსავალიც ვიპოვე და თან ისე გავძლიერდი, რომ ჩემთვის ყველაფერი ძალიან ადვილი გახდა და ადვილად შემიძლია ეს ყველაფერი სხვა ადამიანებს აუხსნა და თან ეს ძალიან დიდ სიამოვნებას მანიჭებს და ამიტომ ყველაფერს უფასოდ ვაკეთებ, ყველას ვეხმარები უანგაროდ და ეს ძალიან მსიამოვნებს. ცხოვრებაში ბევრი რაღაცები მიკეთებია, ნუ ბიზნესმენი ვარ და უფრო ვიყავი გართობის ბიზნესში, რაღაც ჩემი კლუბი მქონდა და რაღაც ესეთი რაღაც გართობის ბიზნესი მქონდა და ამაში ვეძებდი ბედნიერებას. და ნამდვილი ბედნიერება ეხლა ვიპოვე. ეხლა მე თქვენ მოგიყვებით ბედნიერების ჰორმონებზე, როგორ უნდა გამოიმუშაოთ ეს ბედნიერების ჰორმონები და რეალური ბედნიერება არის ბედნიერების ჰორმონები. აი ეს 4 ჰორმონი: დოფამინი, ენდორფინი, ოქსიტოცინი და სეროტონინი. რომელია საათი? უკვე ზუსტად 8 საათია. მოდი მაშინ დავიწყოთ დღევანდელი ჩვენი ლაივი. მე ბოლოს, სუბოლოს მოუყვები ამ 4 ჰორმონზე, კონკრეტულად როგორ უნდა იმუშაოთ ამ 4 ჰორმონის გამოყოფაზე. და მანამდე მოგიყვებით საერთოდ ყველაფერზე მოგიყვებით. რომ დავიწყოთ, ხომ? ჯერ ადამიანმა უნდა იცოდეს თავისი სხეულის შესახებ, ხო? მეცნიერება, ენდოკრინოლოგია შეისწავლის ამ ჰორმონებს. ეს არის ძალიან ახალი მეცნიერება, სადღაც 50 წლის მეცნიერებაა. სადღაც 70-75 ჰორმონზე უკვე სახელია დარქმეული. და სხვადასხვა ლიტერატურაში ამ ჰორმონებზე სხვადასხვა რაღაცებს წერენ, მაგრამ ძირითადი რაღაცეები სუერთია ყველგან და ამას ახლა მე თქვენ მოგიყვებით. რომ დავიწყოთ, ხომ? მოგესალმებით ყველას დიდი სიყვარულით. რომ დავიწყოთ, ხომ? ჯერ უნდა ადამიანმა გაიგოს, როგორ არის აგებული მისი აი ეს ფიზიკური სხეული, ხო? ადამიანის არსება პირობითად შეგვიძლია დავყოთ სამ ნაწილად. ერთი არის ის უმაღლესი მე, ვინც ვართ რეალურად ჩვენ, რა, ჭეშმარიტი მე. მეორე არის გონება, მეორე ნაწილი და მესამე ნაწილი არის ფიზიკური სხეული.
ეხა მე თქვენ გეტყვით რა არის ფიზიკური სხეული, რა არის გონება, როგორ გამოიყოფა ჰორმონები. რომ დავიწყოთ ჩვენი ფიზიკური სხეული, მე ჩემ ყველა ვიდეოს, ეს არის უკვე რიგით 22 ვიდეო, რიგით უფრო მეტია, მაგრამ რაღაც 2 თუ 3 ვიდეო არ შეინახეს, არ ჩაიწერეს და მაგიტომ მე ამ 2-3 თვის წინ YouTube გვერდი შევქმენი და ყველა ჩემი ვიდეო გადავიტანე იქ. ანუ ესეთი ინფორმაცია არ უნდა იკარგებოდეს. მაგიტომ გადავიტანე ყველა ეს ჩემი ვიდეო იქ და ყველა ჩემი ვიდეოს ნახვა შეგიძლიათ ჩემი YouTube გვერდზე. ეს არის 22 ვიდეო, რასაც გადავიტან. რომ დავიწყოთ, ხო და ანუ მე ჩემ ანუ რომ იწოვენ სხვადასხვა ჯუფებში, ანუ ამ იგივე საუბრობ, ეს აუცილებელია რომ გააცნობიეროთ, როგორ შედგება ჩვენი ფიზიკური სხეული. ჩვენი ფიზიკური სხეული შედგება 26 ტრილიონი პაწაწინა უჯრედისგან. ეს უჯრედები ყველა გონიერია. მეცნიერებმა ამ უჯრედებზე დაკვირვებით აღმოაჩინეს, რომ მათ საკვების არჩევა შეუძლიათ. ასევე შეუძლიათ ენერგიის დაზოგვის ხარჯზე სიცოცხლის გახანგრძლივება. ასევე მეცნიერებმა აღმოაჩინეს, რომ ამ უჯრედებს ჩვენგან განცალკევებით ცხოვრება შეუძლიათ. ხვდებით, ანუ ისინი ჩვენგან რო აიღონ და სხვაგან წაიღონ, ის ცალკე განცალკევებით ცხოვრობენ, ანუ და ჩვენ არ უნდა გავაიგიოთ ამ უჯრედებთან თავი. ჩვენ ვართ ბრძანებელი ამ სხეულის და მართველი. თუ ჩვენ ესეთი მიდგომით მიუდგებით და ჩვენ ამ ფიზიკურ სხეულს წარმოვიდგენთ როგორც ინსტრუმენტი, ჩვენ შემდეგ ადვილად შევძლოთ მის მართვას და რა თქმა უნდა ჩვენი ეს ფიზიკური სხეული გარდა ამ ბედნიერების 4 ჰორმონისა, ჰორმონო ყველაფერი ჰორმონებზეა დამოკიდებული. ეს ჰორმონები არიან მოლეკულები, რომელთ სეკრეციის ჯირკვლები გამოყოფენ მათ. ამ ყველაფერს თავის ტვინი მართავს, ლიმბური სისტემა, და გადააქვთ ინფორმაცია ამ ჰორმონებს და სხეულს აწვდიან ინფორმაციას, როგორ ანუ ყველაფერი ეს ჰორმონებია რა. ანუ თუ ჰორმონალური დარღვევა აქვს ადამიანის, შემდეგ შეიძლება თვებისვენა დაეწყოს, ზოგი არის ახეზეც მახინჯდება. ანუ ჰორმონები ძალიან დიდ როლს თამაშობს ამ ჩვენ ფიზიკურ სხეულში. ხო, ნახეთ კიდევ რა არის. ანუ ეს მეკითხარით, რომ ეს 26 ტრილიონი უჯრედისგან შედგება ეს ჩვენი ფიზიკური სხეული და ამ სხეულში არიან ისეთი უჯრედები, რომლებიც აზრს ადვილად ემორჩილებიან. და ეს არიან სისხლის უჯრედები. მაგალითად, როდესაც ადამიანს ეშინია სისხლი, იკუმშება, როდესაც ადამიანს ცხვენია, სისხლი ფართოვდება და შესაბამისად შიშის დროს ფითრდება ადამიანი, სირცხვილის დროს წითლდება. ასევე ცდა ჩაატარეს და ადამიანი დააწვინეს სასწორზე და თხოვეს, რომ ერთ ვარიანტში წარმოედგინა, რომ ვითომ ფიზიკურად ფეხებზე ქონდა დატვირთვა და გარბოდა და სასწორი ფეხების მხარეს გადაიხარა, შესაბამისად იმიტომ, რომ სისხლი წავიდა ფეხებში და შემდეგ თხოვეს, რომ მათემატიკური ამოეხსნა მათემატიკური ამოცანა და სასწორი თავის მხარეს გადაიხარა, ანუ სისხლი თავში წამოვიდა. ასევე ჩვენ აზრების შედეგად ადვილად ემორჩილება ასევე აზრს თავის ტვინის ნაცრისფერი ნივთიერება და იცით რა ხდება? ჩვენი აზრების შედეგად ჩვენ თავის ტვინში ვქმნით ნეირონულ კავშირებს. ეს ნეირონული კავშირები არიან პასუხისმგებელი ჩვენ ჩვევებზე. ანუ ჩვენ ამ ჩვევებით თავის ტვინში გაწერილი გვაქვს ყველაფერი და ამას ეს ნეირონები უზრუნველყოფენ. და თუ გვინდა რომ ჩვევა მოშალოთ, ის ჩვევა აღარ უნდა გავიმეოროთ და რაღაც დროის განმავლობაში სადღაც თვე თუ თვენახევარი ჭირდება, რომ ეს დაშლა და დაიწყოს ამ ნეირონულმა კავშირებმა. მაგრამ ეს ჩვევა თუ ძალიან დიდი ხნის არის, თურმე ეს კავშირების ბმა, სინაფსური ბმა არის ამ ნეირონებს შორის და რაღაც მეოლინით იფარება და ამყარებს რა. და ესევე თქვენ შეგიძლიათ სასარგებლო ჩვევა ბევრჯერ გაიმეოროთ. აი მაგალითად, ეს ახლა რასაც მოგიყვებით ენდორფინების ჰორმონების გამოყოფაზე და ეს შეგიქმნით თავის ტვინში ისეთ
უჯრედულ კავშირებს, ანუ ამ ნეირონულ კავშირებს, რომელიც მუდმივად გაამეორებს ამას. და მაგალითად იგივე თუ ადამიანი სტრესში ჩავარდა რაღაცის გამო, განიცადა შიში ან რამე და ეს მისტვინში, ამან მისტვინში შექმნა ეს ნეირონული კავშირი, შემდეგ ის მოვიდა სახში, დაჯდა და დაიწყო ამის გამეორება აზრობრივად. ჩვენი ტვინი ვერ ანსხოვებს, ჩვენ თვალებიდან ვხედავთ თუ ამას წარმოვიდგენ, ჩვენი ტვინისთვის ერთია იგივეა. რასაც ვხედავთ და რას წარმოვიდგენთ, ის ვერ ანსხოვებს, იგივენაირად მიეწოდება ინფორმაცია. და ეს ამყარებს თავის ტვინში ამ ნეირონულ კავშირებს. ხო, ეხლა ნახეთ, ეს თავის ტვინზე გითხარით, რომ ადვილად ემორჩილება აზრს და ასევე ადვილად ემორჩილება აი ეს სეკრეციის ჯირკვლები, რომლებიც გამოყოფენ ამ ჰორმონებს. ამაზე პასუხისმგებელი თავის ტვინია, თავის ტვინი აკეთებს ყველაფერს. ეხლა ნახეთ, მე გითხარით ამ ფიზიკურ სხეულზე, კიდევ არის გონება. ეხლა რა არის გონება? დიახ, ეხლა ვერ ვკითხულობ კომენტარებს, მე წავიკითხავ. მე ხა ისეთ ინფორმაციას მოუყვები, რომ ამას ეხა პირდაპირ ესე ყურებით ვერ დაიმახსოვრებთ, ვარიანტი არ არის, იმიტომ რომ მე რო დამემახსოვრავ, ბევრჯერ დავიკითხე და აი ეს ჩანაწერი დარჩება და მე ამ ჩანაწერს უყურებს და კარგად დაიმახსოვროთ ყველაფერს. ხო, ასევე აზრს ადვილად ემორჩილება ეს სეკრეციის ჯირკვლები, რომელიც გამოყოფენ ჰორმონებს, ხო? ნახეთ, არ გონებაზე ვიყავი. გონება, ნახეთ, ცნობიერი გონება არის თავის ტვინი, ზურგის ტვინი და ცერებროსპინალური ნერვული სისტემა, იგივე ცენტრალური ნერვული სისტემა. თავის ტვინი, ანუ ცნობიერი გონება ჩვენ გვჭირდება გარემოს აღსაქმელად ხუთი გზნობით. ასევე ცნობიერი გონება ჩვენ გვჭირდება, მას აქვს განსხოვების უნარი და განსჯის უნარი და პასუხისმგებლობას ატარებს არჩევანზე. ანუ ჩვენ ყოველთვის ორ რაღაცას ერთმანეთს ვადარებს და საუკეთესოს ვირჩევ და ამაზე პასუხისმგებლები ვართ. ასევე ცნობიერი გონება თავის ტვინში არის მოთავსებული ნებისყოფა და ნებისყოფიდან მომდინარე ყველა ძალა. ეს ნებისყოფა არის შინაგანი ძალა, ანუ თავის სულიერი ძალა შეგვიძლია დაუძახოთ, ან შინაგანი ძალა, ანუ რომელიც ფიზიკური ვარჯიშით არ ვითარდება. შინაგანი ვარჯიშები ჭირდება, ანუ იგივე ტვინის ვარჯიშები, ან იგივე გონებრივი ვარჯიშები ჭირდება. ეს ნებისყოფა, ანუ თავის ტვინი არის პასუხისმგებელი ნებისყოფაზე და ნებისყოფიდან მომდინარე ყველა ძალაზე. ანუ ეს ძალები რა არის? რაღაცა ძალა ჩვენ რო გარეთ გამოვავლინოთ, ჩვენ ცოდნა გჭირდება ამისთვის. მაგრამ თუ ადამიანს ცოდნა აქვს და გარეთ ვერ ავლენს, აი ეს ნებისყოფა ძალიან კაი სიტყვა, ანუ ნება აქვს და ყოფიერებაში ვერ ავლენს, ის უნებისყოფოა. და ვინც თავის აზრებს ყოფიერებაში ავლენს, ის ძლიერი ნებისყოფის არის. და კიდევ ამ თავის ტვინს ცნობიერ გონებას აქვს მეოთხე ფუნქცია, იგი არის ქვეცნობიერის კარის მცველი და მისი მბრძანებელი, პროგრამებელი. ეხა კარის მცველი რატოა? კარის მცველი იმიტოა, რომ ნეგატივი არ შეუშვათ. იცით რა არის? დღეს ეხა რომ განვითარდა ტექნიკა, ინტერნეტია, ჩვენ შეგვიძლია გავიგოთ ნებისმიერ ნეგატიური ინფორმაცია სადმე თუ რამე ხდება. ნუ ადრე ადამიანს ეს არ შეეძლო და ამდენი ნეგატივი მაგიტო არ იყო. და თუ ადამიანი ნეგატივზეა კონცენტრირებული, მერე ის ამ ნეგატივის ძიებას იწყებს და ანუ ან ინტერნეტში თუ ამ ნეგატიურს უყურებს. მერე სტრესის ჰორმონს დამოკიდებულება აქვს და თავიდან ვერ ხვდება ამას და მერე ძალიან ცუდ დღეში აგდებს. ხო, ეხლა და ქვეცნობიერი. ქვეცნობიერი გონება არის სიმპათიკური ნერვული სისტემა. იგი მოთავსებული არის კუჭის უკან და ხერხემლის წინ განგლეონარულ მასაში. მისი ცენტრი არის მზისწნული. მზისწნული არის ორი ნახევარი მთვარე, რომელიც ერთი მზეს კრავს, მთლიან მზეს კრავს და რაზე არის პასუხისმგებელი? ქვეცნობიერი. იგივე სიმპათიკური ნერვული სისტემა. იგი მიმართულებას გვაძლევს და გვაფრთხილებს. ეს არის ქვეცნობიერი შეგრძნებები. ჩვენ ვერ ვაცნობიერებთ ქვეცნობიერს და იმიტომ ქვია ქვეცნობიერი. გნევათ არაცნობიერი გინდათ, რაც გინდა დაუძახეთ. მე ქვეცნობიერს ვეძახი. ვერ ვაცნობიერებთ მის ფუნქციებს, იმიტომ ქვია ქვეცნობიერი. აქვს მიმართულებას გვაძლევს, გვაფრთხილებს. ეს არის ქვეცნობიერი შეგრძნებები.
თუ მიმართულებას გვაძლევს, ჩვენ კაი შეგრძნება გვაქვს სხეულში, თუ გვაფრთხილებს, ჩვენ ცუდი შეგრძნება გვაქვს, არასასიამოვნო შეგრძნება გვაქვს სხეულში. კიდევ ქვეცნობიერში მოთავსებული არის მეხსიერება, მეხსიერება ძალიან მაგარი რაღაცა და ქვეცნობიერია. ნებისმიერი რამე, რაც ჩვენ ვიცით ადამიანებმა, ეს მეხსიერება, ნებისმიერი უნარი, თუ რაც ცხოვრების განმავლობაში შევიძინებ. მაგალითად, თუ ადამიანი დაოსტატებულია მანქანის ტარება, ავტომობილის ტარებაში, ინსტრუმენტებზე დაკვრაში, თხილამურებზე სრიალში, ან ესეთ რამე უნარში, თუ დაოსტატებულია, მას შეუძლია ეს ქვეცნობიერად განახორციელოს. აი როგორ იცით, მაგალითად ინსტრუმენტზე, რამ მუსიკალურ ინსტრუმენტზე დაუკრას, ვინც დაოსტატებულია და პარალელურად ვინმე სხვას ესაუბროს. დიახ, ლაივი დარჩება. ყველა ლაივი გადამოგ ჩემ YouTube გვერდზე და სამი თვის შექმნილი მაქვს ეს YouTube გვერდი, ხა რაღაც 600-მდე გამომწერია. მარა ნახვების ყურების საათები ბევრია ძალიან და ანუ YouTube-ს ახლა იმით არ ხმარობ, რაღაც ფუნქციები არ გაიხსნა ჯერ, მეუბნება რომ გამომწერები რომ მოიმატებსო, მერე გაიხსნებაო. ხო. ქვეცნობიერი, ანუ მეხსიერება, ეს ძალიან მაგარი რაღაცაა და ინსტინქტურია ქვეცნობიერი, მას დრო არ დაჭირდება დასაფიქრებლად, რასაც ცნობიერი გონება აწვდის ქვეცნობიერს, ის უსიტყვოდ ასრულებს ყველაფერს. და ბოლო ფუნქცია ქვეცნობიერის, ის მართავს სასიცოცხლო პროცესებს, გულისცემას, სისხლის მიმოქცევას, საჭვლის მონელებას, იმუნიტეტს, უჯრედების ცვლას ძველი სახლით. ხო, ეხლა ნახეთ, ასევე ქვეცნობიერი პასუხისმგებელია ემოციებზე. ნახეთ, ბედნიერება არის ბედნიერების 4 ჰორმონი. იცით რა არის? ადამიანები არიციან რა არის ბედნიერება და რომ იყო ადამიანი ბედნიერი, უნდა იცოდე ხო რა არის ბედნიერება. და ადამიანები ბედნიერებას ეძებენ გარეთ. ეძებენ ნივთებში, ეძებენ ადამიანებში. და თუ ადამიანი გარეთ ეძებს ბედნიერებას ნივთებში და ადამიანებში, ის უძიებაშია და როდესაც ამ ბედნიერებას აღწევს, ეს ბედნიერება ხანმოკლეა. აბა დაფიქრდით ხო, ახალი ნივთი რაღაც ერთი დღე, შეიძლება ორი დღე ახალმა ნივთმა გააგაბედნიეროთ და სხვა ადამიანიც ვერასდროს ვერ გააგაბედნიერებთ სულ. და რო გააბედნიერდეთ ერთადერთი, თქვენ თვითონვე შეგიძლიათ თქვენი თავი გააბედნიეროთ. და ამისათვის სიხარული უნდა გადაიყვანოთ ჩვევაში. ეხლა ნახეთ, ადამიანს აქვს სულ ორი მდგომარეობა. ერთი არის სიხარულის მდგომარეობა და მეორე არის სტრესის მდგომარეობა. ნახეთ რა არის სიხარულის მდგომარეობა. სიყვარული სიხარულია, სიმამაცე სიხარულია, ენთუზიაზმი, აი ბროიზახე რომ მე ამას გავაკეთებ, მე ეს გამომივა, ესეც სიხარულია. მიმღებლობა, მიმტევებლობა, რწმენა სიხარულია, მადლიერება სიხარულია და მადლიერება სასწაულებს ახდენს. ეს ყველაფერი ესენი არის სიხარული და ისინი გამოყოფენ ბედნიერების ჰორმონებს. ნახეთ, სიხარულის დროს ადამიანში გამოიყოფა ბედნიერების ჰორმონები. ანუ კარგი ადამიანს ხოლმე სიხარული აქვს, რა დადებითი, პოზიტიური, არის ხოლმე სიხარული. და ყველაფერი სიხარულია, ეს რაც ჩამოგითვალეთ, ყველაფერი კარგი არის სიხარული. და არის კიდევ სტრესი, ხო? ნუ სტრესი იგივე წენაა და ნახეთ, თვითონ სიტყვას ქართული ძალიან მაგარი ენა გვაქვს, თვითონ სიტყვაში ჩანს რომ წინ წენს ადამიანს, ანუ წენა წენს. ცუდია. და რა არის სტრესი, რა არის? სტრესი არის ძირითადი არის შიში, დარდი და ბრაზი. და გამოყოფს სტრესის ჰორმონებს, ადრენალინს, ნორადრენალინს და კორტიზოლს. ეხლა ნახეთ, იცით კორტიზოლი რისთვის არის? ადამიანი თავისი ევოლუციის პერიოდში განვითარებისას, სანამ წერაკითხვას ისწავლიდა, სანამ ლაპარაკს ისწავლიდა და სანამ საერთოდ წერას ისწავლიდა,
ის ხორობდა ველურ გარემოში და სულ ფიქრობდა გადარჩენაზე და ამას კორტიზოლი ეხმარებოდა. ოღონდ კორტიზოლი თავის ტვინში ქმნის ნეგატიურ აი კავშირებს. ოღონდ ეს იმისთვისა, რომ ადამიანმა საფრთხე აირიდოს და გადარჩეს. აი ნახეთ როგორი რაღაცა, მაგალითად ადამიანი აი მაგალითად სიფრთხილეს კორტიზოლი უზრუნველყოფს. აი სიფრთხილე ადამიანისთვის კარგია, ოღონდ ეს სიფრთხილე მერე ადამიანმა შიში არ უნდა გადაზარდოს, გააზვიადოს, გააზვიადოს და შიში არ უნდა გადაიყვანოს. თორემ სიფრთხილე კაია ადამიანისთვის. ანუ ეს შიშის საწყისია სიფრთხილე. ხო, ნახეთ როგორი რაღაცა, თუ ადამიანი სიხარულს გადაიყვანს ჩვევაში, მის ტვინში შეიქმნება ისეთი კავშირები, რომელიც შემდგომში ადამიანის ძალისხმევების გარეშე გამოყოფს ამ ბედნიერების ჰორმონებს. ანუ მანამდე თუ ადამიანს ძალისხმევები ჭირდება, რომ ეს ბედნიერების ჰორმონები გამოყოს, თუ სტრესში ადამიანი და ანუ ხშირად გამოყოფს კორტიზოლს, ანუ ეს კორტიზოლი ანეიტრალებს ამ ოთხ ბედნიერების ჰორმონს. და ანუ იცით რა არის, ეს კორტიზოლი თურმე საჭირო ყოფილა, იმისთვის ყოფილა საჭირო, რომ ჩვენი ტვინი თურმე მუდმივად ასკანირებს გარემოს და მუდმივად საფრთხეს ეძებს. და ამაში კორტიზოლი ეხმარება თურმე. ოღონდ ეს კორტიზოლი თან მაგალითად ადამიანი რომ რაღაცას აღწევს და უხარია და ბედნიერების ჰორმონი შემოდის, შემდეგ ეს სიხარული იმიტომ ელდება, რომ ეს კორტიზოლი ანეიტრალებს და ადამიანმა შემდეგ, ანუ იგივე რაღაცის გაკეთებით, იმდენ სიხარულს აღარ განიცდის და შემდეგ რაღაც ახალი უნდა გააკეთოს. ხო, მოდით მაშინ ახლა ვილაპარაკოთ ამ ჰორმონებზე, რომელი როგორ გამოიყოფა. რომ დავიწყოთ დოფამინით. დოფამინი გამოიყოფა აი როდესაც რაღაცა გვინდა და იმას ვაკეთებთ, ან რაღაცა გამოგვდის, ანუ მიზანს როცა ვახწევთ, მაშინ გამოიყოფა დოფამინი. და ახლა ნახეთ, ოღონდ ეს მიზანი შეიძლება ძალიან უმნიშვნელო, ძალიან პატარა იყოს, მაგრამ ჩვენ რაღაცას რო ვაკეთებთ, ეს მაინც გვიხარია, რა დოფამინი გამოიყოფა. და ამიტომ ჩვენი თავი რო დოფამინით ვასტიმულიროთ, უნდა ვქნათ რა? რამე დავისახოთ დიდი მიზანი და ეს დიდი მიზანი დავყოთ პატარა მიზნებად. საერთოდ მიზნებს რო ვისახავთ, აუცილებელია რომ ეს მიზნები დროში გავწეროთ. თორემ თუ მიზნები დროში არ არის გაწერილი, ანუ ჩვენი ტვინი მაგ დროს იბნევა. აუცილებელია ყველა მიზანი გქონდეს დროში გაწერილი. ну მაგალითად ერთი გქონდეს რაღაც მოკლევადიანი მიზანი, რომელიც მალე უნდა გავაკეთოთ და მეორე მაგალითად რაღაც გრძელვადიანი, ანუ მეტი თუ გინდა, ცოტა მეტი. ხო, ანუ ამ დროს გამოიყოფა ის რა ქვია, დოფამინი. ასევე დოფამინი გამოიყოფა საკვების მიღებისას. მაგრამ ნახეთ როგორი რაღაცა, თუ ადამიანი ბევრ ზედმეტ კბილს იღებს, ну ანდრე იცით რა იყო, ადრე კბილს ჩვენ ვიღებდით მარტო ხილიდან და ისეთ რაღაცეებიდან და ეხლა როდესაც განვითარდა და ამდენი პროდუქცია არსებობს, ანუ ბევრ ტკბილს ვიღებთ, ძალიან ბევრ ტკბილს ვიღებთ და ეს სტრესავს, რა სტრესში გვაგდებს, ეს კორტიზოლი გამოიყოფა და თუ ადამიანი ამ მავნე ჩვევაზე, ამ მავნე ჩვევას ისე შველის ტკბილის მიღებით, ანუ ეს ტკბილი რაღაც საკვების მიღება რაღაც მოკლევადით იწვევს დოფამინს, მის გამოყოფას. მაგრამ მე ეს ისე ტკბი ბევრი ტკბილის მიღება ისე კორტიზოლს გამოყოფს უფრო მეტს. და ეს რაღაც მანკიერ წრეს ქმნის რა. ხო. მაგალითად კიდევ მაგალითად დოფამინი კიდე გამოიყოფა, ანუ საკუთარ თავს რომ ანუ რაღაც აი მიზანს რომ მიაღწევთ რაღაცას და თქვენ თავს რომ შეაქებთ, ან რაღაცა წაახალისებთ, ან რაღაცას კარგს გაუკეთებთ, ამ დროსაც დოფამინი გამოიყოფა. ხო, ანუ რა არის, დოფამინზე რომ ვიმუშაოთ, ყველაზე კარგი ვარიანტი
არის რომ ჩვენი მიზანი, გზელვადიანი მიზანი დავყოთ პატარა მიზნებად. რა პატარა მიზანიც არ უნდა იყოს, მაინც გამოიყოფა დოფამინი. ადამიანი მაინც სიამოვნებას განიცდის ნებისმიერი პატარა რაღაცის შესრულებაზე. ანუ და დოფამინი მაინც გამოიყოფა და ამას თქვენ თუ ყოველდღიურად გააკეთებთ, ანუ დოფამინით გამოყოლავთ თქვენ თავს. ეხლა რაზე გამოიყოფა, გადავიდეთ ენდორფინზე, ხო? რაზე გამოიყოფა ენდორფინი? ენდორფინი არის ძლიერი ტკივილგამაყუჩებელი. ენდორფინი არის ისეთი მაგარი ძლიერი ტკივილგამაყუჩებელი, რომ ძლიერი ტრავმების დროს ადამიანი ამ ტკივილს ვერ გძნობს. აი მაგალითად რამე რომ მოიტეხან რაღაცა, თავიდან ვერ გძნობს ტკივილს, რამოდენიმე რაღაც წუთით, ნუ რაღაც დრო ვერ გძნობს რა. ანუ ეს ენდორფინი არის ტკივილგამაყუჩებელი ძლიერი და გამოიყოფა ფიზიკურ აქტივობისას, ასევე გამოიყოფა სიცილისას და ტირილისასაც გამოიყოფა. ნახეთ, ნუ საუკეთესო ვარიანტია რომ ეს ენდორფინზე იმუშაოთ ესე, ან ვარჯიშით, ან სიცილით. კომედიებს უყურო და ძალიან მაგარია. ხო, ან მაი მაგალითად აი ჩვენც ბევრს ვთქვია რომ ან რაღაც სიხარულის ან მედიტაციაში მდგომარეობაში განიცდის ამ ტირილის მდგომარეობას და ესეც ენდორფინია რა, სხეული ენდორფინს გამოყოფს. და ენდორფინის გამოსაყოფა და ეს არის რა საუკეთესო ვარიანტი, ფიზიკური აქტივობა. ოღონდ ხა იცით ნახეთ როგორი რაღაცაა ეს ჰორმონები. ეხა სიყვარულზე გადავალ და სიყვარულის ჰორმონს ოქსიტოცინს ეძახიან. მაგრამ რეალურად თურმე სიყვარული ოქსიტოცინს უბრალოდ ყველაზე მეტს გამოყოფს, თორე სხვა ჰორმონებსაც გამოყოფს და ოთხივე ჰორმონს გამოყოფსო რა სიყვარული. და მე ვფიქრობ ალბათ მაგიტო არის ესე ძლიერი და ეხა გეტყვით როგორი მუშაობთ სიყვარულზე, უბრალოდ ენდორფინზე გეტყვით კიდე რაღაცას. სიგარეტის მოწევა გამოყოფს ენდორფინს, ოღონდ გამოყოფს ენდორფინს რამოდენიმე წამის განმავლობაში. და მე უფრო დიდი ზიანი მოაქვს ვიდრე, და იმიტომ უნდება ადამიანს სიგარეტის მოწევა, რომ აი რაღაცა წამების განმავლობაში სიამოვნებას გძნობს და ეს ენდორფინია. და იმიტომ არის რომ ადამიანი თუ სპორტით დაკავდება და კაი ნავარჯიშებს, სიგარეტი იმიტომ არ უნდება, რომ ენდორფინი გამოიყოფა იგივე ვარჯიშის დროს. ხო, ეხა ეს ენდოკრინოლოგია არის ახალი მეცნიერება, გითხარით 50 წლის მეცნიერებაა. მე ბევრ ლიტერატურას კითხულობ და ბევრი რაღაცები სხვადასხვაგან სხვადასხვანაირად არის, მაგრამ მე გასწავლით ერთ ძალიან მაგარ რაღაცას. თქვენ არავინ არ დაგჭირდება და არც არანაირ ლიტერატურა არ დაგჭირდებათ, უბრალოდ რომ მოусმინოთ თქვენ სხეულს. თუ თქვენ გაქვთ სხეულში სასიამოვნო შეგრძნება, ესე იგი თქვენ სხეულში გამოიყოფა ბედნიერების ჰორმონები. თუ თქვენ სხეულში გაქვთ არასასიამოვნო შეგრძნება, ესე იგი თქვენ სხეულში გამოიყოფა სტრესის ჰორმონები. და უბრალოდ უნდა დააკვირდეთ სიტუაციებს, თუ სტრესის ჰორმონი გამოგეყოთ, დააკვირდით რამ გამოყო ეს სტრესის ჰორმონი. რამე არასწორად ნეგატიური იფიქრეთ, თუ რამე ნეგატიურად მოიქეცით, თუ გარემოში ხდება რაღაც ნეგატიური, დააკვირდით ეს, გაანალიზეთ ეს ყველაფერი და შემდეგ ცნობიერად იმოქმედეთ. რეალურად ადამიანები დღეს უმეტესობა არის ძილის მდგომარეობაში, არაკვირდებიან თავის თავს, არაკვირდებიან თავის ქცევებს და არიან ინსტინქტურები. და ეს პროცესი, ანუ ჩვეულებრივი ჩვენი სხეულია, ეს სხეული არის ავტომატური ბიოკომპიუტერი. და ყველაფერს, ანუ ავტომატურად თვითონ შეუძლია აი ფუნქციონიროს. ეს ხდება იმიტომ, რომ ენერგია დაზოგოს. ესე ძალიან ცოტა ენერგია იხარჯება. და ადამიანი თუ ცნობიერად მოქმედებს, ძალიან დიდი ენერგია იხარჯება და ნუ ადამიანი თავიდანვე ეგრევე ვერ ხდება ცნობიერი და ვერ აკვირდება ყველაფერს, იმიტომ რომ ძალიან იღლება. და ანუ ეს ხანგრძლივი დაკვირვების შედეგად და ხანგრძლივი საკუთარ თავზე მუშაობის შედეგად ეს ყურადღების ძალა ძლიერდება და ადამიანი შემდეგ იწყებს თავის ფიზიკური სხეულის მართვას. ოღონდ პირველ რიგში მაინც ადამიანმა უნდა გააცნობიეროს, რომ ეს ფიზიკური სხეული თვითონ არ არის. ეს არის უჯრედების ნაკრები, რომელიცაც თვითონ მართავს. თუ ესეთი მიდგომით მიუდგება, შემდეგ ის დაიწყებს ამ აზრების, ემოციების და ნებისმიერი მდგომარეობების მართვას. ოღონდ თავს თუ გააიგივებს თავის ფიზიკურ სხეულთან,
და გრძნობით შემოვა სხეულში, ის ვერ გააკონტროლებს თავს. ენდორფინზე ვისაუბრეთ. ეხა გადავიდეთ ოქსიტოცინზე. ოქსიტოცინს ასევე ეძახიან სიყვარულის ჰორმონს. ოქსიტოცინი გამოიყოფა, ყველაზე ძლიერად გამოიყოფა ოქსიტოცინი, როდესაც აი დედაშვილური სიყვარულის დროს გამოიყოფა თურმე ყველაზე ძლიერად ოქსიტოცინი. რეალურად ჩვენ ეს ჰორმონები გჭირდება, იმიტომ რომ ამას თავის ტვინი აკეთებს, თვითონ აკეთებს, ეს ჩაპროგრამირებულია, ევოლუციურად განვითარდა ესე. და სანამ ადამიანი აზროვნებას ისწავლიდა, მე თქვენ გითხარით ხო, აი სადღაც 40000 წლის წინ ადამიანმა დაიწყო წერა და შემდეგ ნელ-ნელა აზროვნებაც განვითარდა. და ადამიანი ნელ-ნელა განვითარდა, მაგრამ ეს ჩვენ გენეტიკურად ვართ ყველა ჩვენ წინა თაობაზე ზემომქმედი სასიცოცხლო ძალების შედეგი. ანუ ეს რას ნიშნავს? ჩვენ ვართ ჩვენი ყველა წინა თაობის შედეგი. და ჩვენ გენეტიკურად ვართ იმათი გაგრძელება. ეხა დნმ არის შეუცნობელი მეცნიერება და შეგიძლიათ თქვენი დნმ გამოიკვლიოთ, რა დნმ გაქვთ და რომელი ხაზის ხართ. სუ იყო, სუ 4 ჯგუფი იყო და მე გაიყო ქართული. ქართული არის G2A ქართველების და კიდე მეორე ჯგუფია. ну შეგიძლიათ გამოიკვლიოთ ეს, ნახოთ, ანუ დნმ შეუცნობელი მეცნიერებაა და რამხელა ხაზია ამას ნახავ და ნუ ბევრ რაღაც საინტერესოს ნახავთ. ხო, და ეს ჩვენ მოგვეც, ანუ ეს იმიტომ მოგიყევით, რომ დიახ, ეს ჩანაწერი დარჩება და მე მოუსმენთ, ხო. ხო, და ანუ ეს რატომ გვაქვს ჩვენ, ეს ინსტინქტები რატომ გვაქვს? სანამ ადამიანი ანდრომნებას დაიწყებდა, ეს ინსტინქტური იყო და ეს გადარჩენისთვის ჭირდებოდა. და თან საფრთხეში, როდესაც ადამიანს საფრთხე ემუქრება, შეიძლება რეაგირებისთვის წამი იყოს, წამს გადამწყვეტი მნიშვნელობა ქონდეს და ადამიანმა რომ ცნობიერად გაიფიქროს ეს, დიდი დრო ჭირდება შედარებით, ვიდრე ამას ქვეცნობიერი გააკეთებს. ქვეცნობიერი ამას ინსტინქტურად აკეთებს, თქვენიცით ხო? ნებისმიერი რაღაც საფრთხე ქვეცნობიერი აღწევს თავს. ეს ინსტინქტი ირთვება და ადამიანი ან გარბის ან შესაბამის ქმედებას აკეთებს, რომ გადარჩეს. და ამას ინსტინქტი აკეთებს. ეს ჩვენ თავის ტვინში გვაქვს გაწერილი. დიდი მადლობა, თუ საინტერესოა, მიხარია ძალიან. ხო, ნახეთ, ახლა გადავედით ოქსიტოცინზე, ხო? ოქსიტოცინია, ნახეთ როგორი რაღაცა. თქვენ გიყვართ მცენარე, გიყვართ ცხოველი, გიყვართ ადამიანი, თუ რამე საყვარელი ნივთი გაქვთ, თქვენ ოქსიტოცინს გამოყოფთ. და ადამიანებს გონია, რომ თუ ვიღაცა სხვა უყვარს, მეც მეგონა, რომ თუ მე სხვა მიყვარდა, ეს იმისთვის იყო კაი. და არა, თქვენთვის არის კაი, თქვენ რო სხვა გიყვართ, ეს თქვენთვისაა კაი, იმიტომ რომ თქვენ თავს ავსებთ ბედნიერების ჰორმონებით, კერძოდ ოქსიტოცინით, მაგრამ სიყვარულის დროს ყველა გამოიყოფა, უბრალოდ ოქსიტოცინი თურმე ყველაზე მეტი გამოიყოფა. და თუ ყავთ საყვარელი რაღაც ცხოველი, თქვენი ცხოველი რაღაც საყვარელი ოქსიტოცინს გამოყოფთ, ცენარე თუ ყავთ და უგულით ოქსიტოცინს გამოყოფთ. რავი, აი თამაშიც რომ გქონდეთ, რამე საყვარელი ნივთი გქონდეთ, ან რაღაცა გქონდეთ, რა საყვარელი. ან ადამიანი, რა თქმა უნდა, ყველაზე დიდი ბევრი ოქსიტოცინი მის დროს გამოიყოფა ადამიანის მიმართ სიყვარულის დროს, ასევე გამოიყოფა მოფერების დროს, როდესაც ორი ადამიანი ერთმანეთს ეფერება. და რა, ხო, პიკი არის კიდევ, რომ სექსის დროს ყველაზე მეტი გამოიყოფა. ხო, და ანუ ესე რომ ასტიმულირო ოქსიტოცინი თქვენი თავი, ანუ ეს ძალიან კარგი არის, ანუ რაღაც საყვარელი ან ცხოველი ყავდეთ, ან რაღაც მცენარე გქონდეთ, ან რაღაც, ანუ მაგალითად შეგიძლიათ მეზობლებთან ვინმე, თუ ისეთი მეზობელი გყავთ, ვის მიმართ ნეგატიურად ხართ განწყობილი,
შეიძლება დაიწყოს ჯერ ვიზუალიზირება, რომ ამ მეზობელის მიმართ ხართ დადებითად განწყობილი. ჩვენი ტვინი ვერ ანსხვავებს, ჩვენ წარმოვიდგენ თუ თვალებიდან ვხედავთ, ეს გითხარით მე თქვენ და თქვენ თუ ვიზუალიზირებას აკეთებთ, თქვენ ტვინს გონია რომ თქვენ ამ მეზობელს ხვდებით უკვე, აი თუ წარმოიდგენთ რომ ამ მეზობელს ხვდებით და დიდი სიყვარულით ესაუბრებით, თქვენ ტვინს გონია რომ თქვენ რეალურად ამას აკეთებთ და ეს თავის ტვინში ქმნის ამ ნეირონულ კავშირებს და შემდეგ იგივე რაღაცის გაკეთება უკვე რაღაც წინააღმდეგობას არ გიქმნით. აი მაგალითად თუ გეხათრებათ რომ ვიღაცასთან ესე მე ამ აგრესიული მეზობლის მიმართ მაგალითად სითბო გამოხატოთ, ჯერ ვიზუალიზირება გააკეთეთ, მე ამ მეზობელს რომ შეხვდებით, ჯერ რაღაც თბილად მიესალმეთ და ანუ ეს თუ ეცდებით თქვენ ხალხთან ესე სიყვარულის გამოხატვას, ეს თქვენ გაგაძლიერებთ, ეს მათთვის კი არ იქნება კაი. ნუ რა თქმა უნდა, იმათთვისაც იქნება კარგი. მაგრამ პირველ რიგში იქნება ეს თქვენთვის კარგი რა. ხო ეს იყო ოქსიტოცინი, რომელიცაც ცოტა ხანი ვისაუბრეთ ჯერ და დაგვრჩა სეროტონინი. ხო. სეროტონინი გამოიყოფა იცით სეროტონინი? იცით როგორი რაღაცა რომ აი ის რა ქვია, აი ხა მოურჩები იმაზეც და მე რა ვიკითხები დამისვით თუ გინდა და ცოტა რაღაც, ანუ მე რეალურად უფრო მუშაობ სტრესებზე რა. ის რა ქვია, მე თვითონ რო ვიყავე ამ მდგომარეობაში, უფრო მინდა რომ დავეხმარო ისეთ ადამიანებს, ვინც სტრესებშია და ლიტერატურასაც ესეც ვკითხულობ და თან ესეთ ჩემი ჯგუფიც მაქვს და ვეხმარები ყველას უანგაროდ, ანუ უფასოდ ვეხმარები, არავისთვის არაფერი კაპიკი არ გამომირთმევია და ეს ძალიან სიამოვნებს და ხო, სეროტონინზე ვსაუბრობდით. ანუ სეროტონინი ხა რითი გამოიყოფა? სეროტონინი სერატონინი გამოიყოფა, ნუ ყველაზე ადვილად გამოიყოფა იმის დროს, რა ქვია, მზის ზემოქმედების დროს. და არის ისეთი ადგილები, სადაც მზის ნაკლებობა იმ ადამიანებს, სადაც ეგეთ ადგილებში ცხოვრობენ და დეპრესია რო ადვილად ეწყებოდათ, რომ შეამოწმოს თურმე სერატონინის ნაკლებობა ქონიათ სისხლში. და ანუ სერატონინი კიდევ გამოიყოფა ფიზიკური აქტივობის დროსაც გამოიყოფა სერატონინი. იცით კიდე რის დროს გამოიყოფა სერატონინი? როდესაც გარემო გვაფასებს ჩვენ და კომპლიმენტებს როცა გვეუბნება, ამ დროს სერატონინი გამოიყოფა. ან ჩვენ როდესაც ვაფასებთ ჩვენ თავს და ამ დროსაც სერატონინი გამოიყოფა. და ნახეთ კიდე როგორ რაღაცა, ესეთი ჰორმონი არის მელატონინი. მაგალითად თუ დღისით გამოიყოფა სეროტონინი და ეს არის სეროტონინი, არის განწყობის სტაბილიზატორი რა. და ღამის საათებში თავიდან ეგონათ რომ სიბნელეში, ანუ სიბნელეშიც გამოიყოფა ეს მელატონინი, მაგრამ მე ესეთი ის გააკეთეს ცდა, თურმე ადამიანში არსებობს ციკლი, რაღაც ციკლი. იგივე ბიოლოგიური საათი ქვია ამას და კიდევ ეძახიან ციკადურ ციკლს. რაღაც მწერი არის რა. ყოველ 16 თუ 17 წელიწადში, მე მგონი 17-ში ან 16-ში, ამოდის მიწიდან და არ ერევა რა. ან უფრო ადრე არ ამოდის, ან უფრო გვიან არ ამოდის. და ამ მწერის საპატივცემულოდ დაარქვეს ამ ციკლს. ანუ ამ წერში რაღაც ციკლია და ხდება რა, როდის გადის 16 წელი და როდის, ანუ მანამდე არ ამოდის, არც მე გვიან არ ამოდის. შემდეგ ეს ციკლი აინტერესებდა თუ მცენარეებში იყო და მცენარეები სიბნელეში შეიტანეს და აინტერესებდა თუ აი დილის დრო რომ მოვიდოდა თუ რამე იქნებოდა რამე ცვლილა, თურმე მცენარე ელოდება მზის ამოსვლას, ანუ იცის როდის უნდა ამოვიდეს და ეს რაღაც ციკლითა მოქმედებს და თურმე ეს ციკლი ჩვენშიც არის. და სადღაც საღამოს 10 საათიდან დილის 4 საათამდე, ამ 6 საათიან შუალედში, ეს სერატონინი გადაიქცევა მელატონინად და ეს მელატონინი არის ძლიერი დამამშვიდებელი და გამოძინებაში გვეხმარება თურმე.
და ადამიანი თუ ამ პერიოდში გამოიძინებს უფრო პროდუქტიულად გაიღვიძებს და უფრო ნაკლები ძილი ეყოფა და თუ ამ პერიოდში არ დაიძინებს უფრო დიდი ხანი ეყოფა. უფრო დიდი ხანი დაჭირდება. ხო, ეს იყო ბედნიერების ჰორმონები. მე გეტყვით ახლა კიდევ მაგარ რაღაცას. თქვენ რომ არ დაგჭირდეთ ახლა ამ ბედნიერების ჰორმონების დამახსოვრება და რომელი რაზეა პასუხისმგებელი, უბრალოდ უნდა დააკვირდეთ თქვენ თავს. თუ გაქვთ ხეულში სასიამოვნო შეგრძნება, ესე იგი თქვენს ხეულში გამოიყოფა ბედნიერების ჰორმონი. და გითხარით, რომ ბედნიერების ჰორმონებს გამოყოფს სიხარული რა. და თუ გაქვთ არასასიამოვნო შეგრძნებების ხეულში, ეს ხდება რატომ? გითხარით ხო, სტრესის ჰორმონებით, ან აზროვნებთ არასწორად, ნუ აზროვნება იწვევს საერთოდ გამოყოფას, მაგრამ როდესაც ადამიანი გარემოს გამო როცა არის რა სტრესში, ეს გამოყოფს რა თქმა უნდა სტრესის ჰორმონებს. მე მგონი საინტერესო იყო, ეხა აგერო ნახავ მე კომენტარებში როგორ შევიდე. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა, თუ საინტერესო იყო. მეუბნებიან რომ ძალიან გრძელი ვიდეოებიაო და აი 40 წუთი ვისაუბრეთ, მე მგონი კარგი იყო. მოდი ახლა 20 წუთი დავუთმოთ კითხვებს. თუ გაქვთ კონკრეტული რამე კითხვები, გნებავთ ადამიანთან დაკავშირებით, რა კითხვებით გექნებათ, ყველაფერზე გიპასუხებთ. თუ გაქვთ კითხვები, გამოუშვით. დიდი მადლობა, თუ ძალიან საინტერესო იყო, ძალიან მიხარია თუ მოგეწონათ. 144 ადამიანი გვიყურებს. მაგრამ კითხვები რატომღაც არავის არ აქვს. დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო თუ იყო, ძალიან მიხარია. მოდი სანამ დიდი მადლობა. მოდი სანამ თუ კითხვებს სანამ მოიფიქრებთ, მე მაინც კიდევ გეტყვით, ანუ როგორ უნდა ვმართოთ, ანუ რეალურად რატო ვარდება ადამიანი სტრესში? შემდეგ რატო იწვევს ეს დეპრესიას, თვითაშლილობას, პანიკურ შემოტევებს? რატო ხდება ეს? ძალიან დიდი მადლობა ესეთ კაი გამოხმაურებისთვის. ხო, ან მე გითხარით ნახეთ, რომ ჩვენ ამ ფიზიკურ სხეულს აქვს ორი მდგომარეობა. აქვს სიხარულის მდგომარეობა და აქვს სტრესის მდგომარეობა, წყენის მდგომარეობა. ნახეთ, სამყაროში არაფერს არ აქვს აზრი მანამდე, სანამ თქვენ არ მიანიჭებთ აზრს, აი რაღაც კითხვები წამოვიდა, ამას მოყვებულსაც წავიკითხო. სანამ თქვენ არ მიანიჭებთ აზრს, შეაფასებთ ან დადებითად, ან უარყოფითად. თუ აფასებთ დადებითად, თქვენ გამოყოფთ ბედნიერების ჰორმონებს. თუ აფასებთ უარყოფითად, თქვენ სტრესში ვარდებით და სტრესის ჰორმონს გამოყოფთ. ამ შეფასებას თქვენ აკეთებთ თქვენი რწმენების, თქვენი პოსტულატების, თქვენი ქვეცნობიერი პროგრამების შესაბამისად. საიდან მოდის ეს პროგრამები? ეს პროგრამები გადმოგვეცემა გენეტიკურად DNA-ით და გითხარით, რომ ყველა წინათაობის გარემოცვაზე ზემომქმედი სასიცოცხლო ძალების შედეგი ვართ. და ესევე ბავშვობიდან რომ პირველი 7 წელი ადამიანი აგროვებს ამ ინფორმაციას და თავის ტვინი ძალიან ძლიერად ფორმირდება ამ დროს. და შემდეგ, ანუ ამ რწმენებით არის და შემდეგ მთელი ცხოვრების განმავლობაში ადამიანი ამ პროგრამებს აშენებს ზე თავის ნააზრევებს. ხო, ნახეთ კიდევ, იცით რა, კიდე ნახეთ. მოდი ამას ბარემ ბოლომდე გეტყვით, იმიტომ რომ ამ თქვენი გუბში არ მისაუბრია და თან კარგი იქნება, ვისაც მანამდე იცოდით, მისთვისაც გამეორება იქნება. ნახეთ, კარგი მდგომარეობა არის სიხარული. თუ სიხარულს გადავიყვანთ ჩვევაში, ეს იქნება ბედნიერება. ანუ ჩვევაში იქნება ბედნიერების ჰორმონების გამოყოფა და დილას რო გაგვეღვიძება, გაგვეღვიძება სიხარულის შეგრძნებით, ბედნიერების შეგრძნებით. ნუ ეს რეალურად რა არის? იცით, გონებაში იქნება პოზიტიური აზრები ჩვევაში და რო გაგვეღვიძებათ, ავტომატურად პოზიტიური აზრი მოვა და ეს გააქტიურებს ენდოკრინულ ჯირკვლებს, რომელიც ბედნიერების ჰორმონებს გამოყოფს. ეს არის სიხარული და ბედნიერება. ეხლა რა ხდება სტრესის დროს?
ზუსტად იგივე ხდება. გარემო რაღაც პირობების გამო ადამიანი ვარდება სტრესში, გამოიყოფა სტრესის ჰორმონი, კორტიზოლი და ამ დროს ადამიანმა უნდა შეაფასოს სიტუაცია, გაიაზროს რა მოხდა მის გარეთ, რატომ მოვიდა ეს სტრესი, რა უნდა შეცვალოს, აზრი უნდა შეცვალოს თუ რა უნდა შეცვალოს. როდესაც ადამიანი ამას არ აკეთებს, არ აქცევს ამას ყურადღება და გონია რომ ეს სტრესი მისი ბედია. გონია რომ რადგან ესე დაემართა, ესე არის საჭირო. და რჩება ამ სტრესში, რჩება ერთი კვირა სტრესში, რჩება ორი კვირა, რჩება სამი კვირა ერთი რთვე. თუ ადამიანი არ გაასწორა ის რაც გასასწორებელია, ის თუ არ გამოასწორა და სტრესში დარჩა, შემდეგ ეს სტრესი გადავა ჩვევაში. და უკვე დილას რო გაეღვიძება ადამიანს, ექნება შფოთვა. და ეს შფოთვა არის უბრალოდ სტრესი ჩვევაში, როგორც ბედნიერება არის სიხარული ჩვევაში, ისე არის სტრესი ჩვევაში შფოთი. დილას ეღვიძება და არ იცის რაღაცა ეშინია. და ვერ ხვდება რა ეშინია. ეშინია ის რო წინადღეს, იმის წინადღეს ერთი თვის განმავლობაში ნეგატიურას ატრიალებდა, ჩვევაში გადავიდა და სხეული ავტომატურად გამოყოფს ამ სტრესის ჰორმონს, აზრს ავტომატურად ატრიალებს, ყველაფერი ავტომატიკაა ჩვენ სხეულში. თუ გააგრძელა ადამიანმა და არ მიაქცია კიდე ყურადღება, შემდეგ ადამიანის სხეულში ენერგია იცლება, საერთოდ იცლება ენერგია. ადამიანის ტვინი არის ჩვენ სხეულთან შედარებით 50-ჯერ პატარა, მაგრამ მთელი სხეულის ენერგიის 20%-ს მოიხმარს, ძალიან დიდ ენერგიას მოიხმარს და ადამიანი თუ ნეგატიურად აზროვნებს, ძალიან ბევრ ენერგიას ხარჯავს ჯერ აზროვნებაში, შემდეგ ამ ჰორმონების გამოყოფაში და თავს ცლის ენერგიით. როდესაც ენერგია დაცლილია, სუსტდება მეხსიერება, სუსტდება რეაქციები, სუსტდება იმუნიტეტი, მე ავადდება ადამიანი, სამყაროს აღქმა იცვლება, ტვინი ვეღარ აზროვნებს და რაღაცები ემართება რა ადამიანს, ანუ რო არ ჩამომთვალო ძალიან ბევრი, ანუ ყველაფერი რაც ადამიანს უარყოფით ცუდი ემართება, ეს არის აი ამ სტრესის ჩვევაში გადაყვანით. მაგრამ სტრესს თუ მიაქცევთ ყურადღება, საიდან მოვიდა ეს სტრესი და დაიწყებთ ამ სტრესზე მუშაობას, შეცვლით იმ რაღაცას, რაც ან არასწორად გააკეთეთ, ან რაღაცა რა. ხო, მოდი ახლა გადავხედავ კითხვებს და შევეცდები კი პასუხოთ. აი გამოჩნდა. რისი ბრალია, როდესაც ჩემ დაუნებურად ვღიზიანდები. აი ხომ გითხარით, ეს პროგრამები აკეთებენ ამას რა. ანუ რა არის, იცით? ადამიანი ხომ გითხარით, სანამ აზროვნებას ისწავლიდა, სანამ წერას ისწავლიდა, სანამ კითხვას ისწავლიდა. და ნუ თავიდან საერთოდ ლაპარაკიც არ იცოდა, ხო? ერთმანეთს რაღაც უაუ ესე ლაპარაკებოდნენ. და მაშინ ინსტინქტებზე იყო დამოკიდებული, ანუ ბევრი ისეთი ინსტინქტი იყო, რომელიც ახლა აღარ ჭირდება ადამიანს, მაგრამ მაშინ გადარჩენისთვის ჭირდებოდა. და ეს ინსტინქტები დღემდე არის შემორჩენილი, რეპტილიურ ტვინს ეძახიან, ანუ ეს ტვინი, ჩვენი ტვინი ხო ვითარდებოდა. და ანუ ეს ინსტინქტები ამ რეპტილიურ ტვინში არის. მაგრამ იცით რა არის? ამაზე ეხა ადამიანი როდესაც მოაზროვნე გახდა, მას შეუძლია უკვე ეს თავის ტვინი მართოს, თუ იქნება დაყვირვებული და ყურადღებით. როდესაც გაღიზიანება გამოიწვია თქვენში რაღაცა, კიდე იცით რა არის? გაღიზიანებასაც კიდე თავის რაღაც ნორმა აქვს. ხო არ შეიძლება ყველაფერი გაღიზიანებდეთ, ხო? ზოგი ადამიანი რაღაც უმიზეზო რაღაცებზე ღიზიანდება და ზოგი საერთოდ არაფერზე არ ღიზიანდება. ანუ აქაც რაღაც ნორმაა. თუ ადამიანი ნეგატივში მიდის, ხო? ის ყველაფერზე ღიზიანდება. და ეს ნეგატივია ამის გამომწვევი რა, რომ ადამიანი უფრო ღიზიანდება ყველაფერს შედარებით სხვასთან. მაქსიმუმ რა დროა საჭირო აზროვნება გადაეწყოს პოზიტიურ აზროვნებაზე ვარჯიშების დახმარებით? ცნობიერება რომ მთლიანად შეიცვალოს, ადრე იძახდნენ რომ 7 წელი ჭირდებაო, მაგრამ ეხლა დღევანდელი კვლევებით იძახიან რომ 11 თვეა საჭირო რომ მთლიანად გადაეწყოს ცნობიერება. და ხო, ანუ ეს ტვინია რა, ცნობიერი გონება არის ტვინი
და ის ძველი კავშირები რომ მთლიანად დაინგრეს, ნეგატიური კავშირები და ну, რა თქმა უნდა, მათ ადგილას ჩვენ პოზიტიური კავშირები უნდა შევქმნათ პოზიტიური აზრების შედეგად და ეს ეხმარება კიდე ნეგატივის დაშლას და ну, 11 თვე არის საჭირო ცნობიერება შეიცვალოს. ოღონ ნეგატივი არ უნდა ვამეოროთ. უნდა დავაკვირდეთ ჩვენ სხეულს და თუ არ ვიცით რა არის ნეგატივი, უბრალოდ სხეულს დავმოუსმინოთ და არასასიამოვნო შეგრძნებები არ იმას ავქნათ. მოდი ჩქარჩქარა ჩავყვები, მე მგონი ბევრი კითხვებია და როდესაც ადამიანი ამოიჩემებს, რომ რაღაც ორგანო ტკივა და ამ დროს კულევით ჯამრთელია, როგორ მოიქცეს? ეს ბევრ ადამიანს ჭირს, ხო? ხო იცით, ანუ ეს აი ზანუ შინაგანი იმის ბრალია რა. ნეგატივის შინაგანი ნეგატივის ბრალია რა. ანუ იცით ეს როგორი რაღაცა? თუ ადამიანმა თავის ტვინში შექმნა ეს ნეგატიური ეს ნეირონული კავშირები, შემდეგ ის იწყებს ნეგატიურად აზროვნებას და იმიტომ ევადება ესეთი აზრები. ანუ ნეგატივი უნდა მოიშოროს და ეს აზრები გაქრება. ნეგატივზე უნდა იმუშაოს და თუ ნეგატივზე იმუშავებს, მე ვასწავლი სავარჯიშოს, ყველას უფასოდ ვასწავლი, მომწერეთ და ანუ ვინც არიცით, გეტყვით რა. სხვა გზა უბრალოდ რა ვიცი მე, ანუ სხვა გზა ტანჯვა რა, ანუ თუ ადამიანი ცნობიერი არ გახდა, ისე რა აზრი აქვს. და მე ახლა გეტყვით ერთ რაღაცას, ნახეთ, რამოდენიმე წლის წინ, ხო, 100-200-300 წლის წინ, კითხვა და წერა იყო ანუ არავი ბევრს არ შეარო, ყველას არ შეეძლო და განსაკუთრებული ადამიანების შეეძლოთ ხოლო წერა კითხვა და რომ გეკითხა რა, წერა კითხვა შეგიძლიაო, გეტყვი რომ არა რა წერი, ანუ არიცოდა ხალხმა წერა კითხვა და მხოლოდ განსაკუთრებდა ეგონათ ადამიანებს რომ წერა კითხვა ძალიან ძნელი სასწავლი იყო და მხოლოდ გენიოსები სწავლობდნენ წერა კითხვას. მაგრამ ეხა ყველა მიცის ხო წერა კითხვა, ხო? და ზუსტად იგივე ამ აზრობის მართვასთან რა, ანუ ადრე ეს არისო, ეს ხელმისაწვდომი და დღეს ინტერნეტი არსებობს და თურმე ტვინის ვარჯიში შეიძლება. როგორც ფიზიკურ სხეულს ვავარჯიშებთ, ისე შეგვიძლია ტვინი ვავარჯიშოთ. და ანუ ტვინია ჩვენებზე პასუხისმგებელი და ჩვენ შეგვიძლია ნეგატიური ჩვევები მოვშალოთ და პოზიტიური ჩავაშენოთ. და ეხა ეს იგივეა რომ აი მაგალითად ეხა მე რო ურჩევ ხოლმე რომ აი ეს დაიწყონ ტვინის ვარჯიშები, აუ გონიათ რომ ძნელია რა და იგივეა ზუსტად რომ ადრე რომ მაგალითად წერა კითხვაზე გეთქვა რომ აუ ძნელია და წერა კითხვას ვერ ვისწავლიო. აი ზუსტად იგივე შედარებაა რა, ხვდები ით. და ცოტახანში აი ნახეთ რამოდენიმე წელი გავა და აი ეს ეხა რასაც მე ვსაუბრობ უკვე იქნება ყველასთვის, ანუ შეიძლება სავალდებულოც გახდეს. იმიტომ რომ იძახიან რაღაც ვიბრაციები მატულობს და თუ ადამიანი არ აყვავ ვიბრაციებს, ანუ მოხდება ის, რომ ვისაც აქვს მიეცემა და ვისაც არ აქვს წაერთმევა. და ეს იცით რაზეა საუბარი, ვისაც აქვს მიეცემა და ვისაც არ აქვს წაერთმევა, ეს პირველად რო გავიგე, ვიფიქრე როგორ შეიძლება ესეთი უსამართლობა, რომ ვისაც აქვს მიეცეს და ვისაც არ აქვს წაერთვეს. და თურმე აქ სიყვარულზეა საუბარი, რომ ვისაც სიყვარული აქვს მიეცემა და ვისაც სიყვარული არ აქვს წაერთმევა. როგორ გადავიყვანოთ ჩვევას, ჩვევაში სიხარული? ანუ გიდიახ, გითხარით, ახო გითხარით, სიხარული არის ყველაფერი. სიყვარული სიხარულია, სიმამაცე სიხარულია, ენთუზიაზმი, მიმღებლობა, მიმტევებლობა, იმედი, რწმენა, მადლიერება. აი მაგალითად შეგიძლიათ ყველას, მე მაგალითად დეპრესიაში რო ვიყავი და ცუდად რო ვიყავი, ალბათ ანუ ამ დროს ვერ წარმოიდგენს ადამიანი სასიხარულო აზრებს, რა სიყვარულზე და რა იმებზე საუბარი ვერ წარმოიდგენს და ერთადერთი რაც შეუძლია წარმოიდგინოს ადვილად ეს მადლიერება და მადლიერება მართლა სასწაულებს ახდენს. თუ ადამიანი მადლიერია, ნებისმიერ რამის მადლიერი თუ არის ადამიანი, რისიც კიდათ, ეს გამოყოს ბედნიერების ჰორმონს და კვებავს და გვაჯამრთელებს. და წარმოიდგინეთ ნახე რა მაგარია, ხო ესეც პირველად რო გავიგე, რომ პირველად რომ გავიგე, რომ რო კითხულობდნენ რაღაც ფსიქოლოგიურ წიგნებს, ეწერა ესეთი რაღაცა, რომ ადამიანი ვარდება დეპრესიაში თუ დაკარგა მადლიერების და სიყვარულის განცდა. და ფიქრობდი, რომ ეხლა რა საერთოდ რა კავშირშია მადლიერება სიყვარულის სტრესთან? ვერ ხვდებოდი და თურმე ეს არის, რომ ჩვენ რომ მადლიერები ვართ, ჩვენი
ენდოკრინული ჯირკვალი გამოყოს ბედნიერების ჰორმონს და ეს გვაჯამრთელებს და ენერგიით გვავსებს. ვიც ამ კითხვას უპასუხე როგორ გადა ხო, ანუ უნდა გაიმეოროთ რა, ნებისმიერ ამერ რომ გაიმეოროთ ჩვევაში რომ გადაიყვანოთ 21 დღე უნდა გაიმეოროთ მინიმუმ და უკეთესია თუ 2-ჯერ 21 42 დღე გაიმეოროთ, ეს ძალიან კაია, უფრო ჩაიბეჭდება. ანუ ტვინში ეს ქმნის ჩვევას, ყოველ გამეორება ტვინში ქმნის ახალ ნეირონულობას და ეს მე ამყარებს ამ მას და თავიდან ადამიანს ძალისხმევა ჭირდება, ანუ ენერგია გინდათ რომ რაღაცა რაც არ გიკეთებიათ ის აკეთოთ. დან აზრებთანაც ესეა, რაღაც აზრი თუ არ წარმოგიდგენიათ, ან რაღაცას პირველად თუ აკეთებ, ძნელია რა, დიდი ენერგია ჭირდება ამ უჯრედების შექმნას ტვინში და შემდეგ რო იქმნება ეს უჯრედები და 1 თვე, 2 თვე რო გავა და 3 თვე რო გავა, შემდეგ ეს უკვე ავტომატიკაზე მუშაობს, ის უჯრედები უკვე შექმნილია და თქვენ აღარანაირი ძალისხმევა აღარ გჭირდებათ. ხო, კიდე ერთი მინდა იმაზე ვთქვა, რომ ანუ ვინც მაგალითად აი რაღაცეები რო გახარებთ, ხო, მე იგივე რაღაცის გაკეთება აღარ გახარებთ ხოლმე. და ეს იმიტომ ხდება, რომ ეს კორტიზოლი ანეიტრალებს, რომ ესეც იმიტომ რომ ადამიანმა წინი აროს და უფრო მეტი და მეტი მეტ წარმატებას მიაღწიოს. და ამიტომაა ეს, რა, კორტიზოლი ანეიტრალებს. კი ვიცი თეორიულად, მაგრამ გარემო არ გვიწყობს ხელს. ანუ იცით რა არის? არ არსებობს არაფერი. მხოლოდ არსებობს თქვენი შინაგანი სამყარო. და გარემო დამოკიდებულია, ანუ ხომ გითხარით, რომ არაფერს არ აქვს გარემოში აზრი, სანამ თქვენ არ ამისცემთ აზრს, რა, აფასებთ თქვენ ნეგატიურად ან პოზიტიურად. და ნახეთ კიდე როგორი რაღაცა, ერთი ადამიანისთვის ერთი რაღაცა რაც პოზიტიურია, მეორისთვის შეიძლება ნეგატიური იყოს და აი ბავშვობაში იცით როგორი რაღაცა ხდება? მაგალითად ვიღაცა შეიძლება ფეერვერკების გაშვების დროს შეეშინდეს ხმაზე და სუნზე ამ ფეერვერკის და ეს მის ტვინში აღიბეჭდოს ამ ნეირონული კავშირის მის სახით და შემდეგ ყოველთვის ხმაურზე ან იგივე სუნზე შეიძლება ადამიანმა შიში განიცადოს, იმიტომ რომ ეს ბავშვობაში მის ტვინში ესე აღიბეჭდა. და მაგალითად იგივე ამ ფეერვერკის გაშვება შეიძლება ერთი ადამიანისთვის პოზიტიური იყოს, ну მეორესთვის შეიძლება ნეგატიური იყოს, ხო, არ არსი ამოვნებდეს. და ანუ ეს ჩვენ რო გადავაპროგრამოთ ჩვენი ტვინი, მე გითხარით რომ ამის ვარჯიშებს ვასწავლი და მოკლედ გეტყვით, ან პირველი ვარჯიშია რომ საკუთარი თავი ფიზიკური სხეული დაამშვიდოთ, დააწყნაროთ, მოიხსნათ დაძაბულობა, იმიტომ რომ ტვინიც ფიზიკური სხეულია და თუ ტვინი დაძაბულია ვერ იაზროვნებთ კარგად. და ამისთვის დუმარება გჭირდება, დღეში 15 წუთი გაუძრავლად უნდა იჯდეთ დუმარებაში და ეს დააწყნაროთ თქვენ ფიზიკურ სხეულს. ეს არის პირველი ყველაზე საჭირო და მეორე ყველაზე საჭიროა, ნუ ეხა სხვა ვარჯიშებს არ ჩამოუყვები, დაკვირვების ვარჯიში. დაიწყოთ თქვენ აზრებზე დაკვირვება, თქვენ თავზე, თქვენ ემოციებზე, თქვენ აი ინსტინქტურებაზე, რა დროს ხართ ინსტინქტური და თუ დაკვირვებული იქნებით, თქვენ შემდეგ ამ პროცესს შეაჩერებთ და თქვენ გემოზე გამართავთ მერე. კარგით, გავაგზავნოთ. მე რამდენჯერმე მომისმენია თქვენი ტრენინგი და ყოველთვის საინტერესო და გასაგებია, რისთვისაც ძალიან დიდი მადლობა. ხო, აი მე ვცდილობ, რომ ესეთი, ანუ მეცნიერული ენი დაწერილი, რომ უბრალოდ გასაგებად გადმოცე და ძალიან მიხარია, რომ გამომდის, ხო, ალბათ იმიტომაც მოწონს ხალხს. ბავშვ, როგორ დავეხმაროთ სტრესულ მდგომარეობაში? როგორ სტრესშია ბავშვი? ნუ რეალურად ბავშვი რო აზღზარდოს, ანუ მთავარი პრინციპი არის ის, რომ მშობელი უნდა იყოს ბავშვის მეგობარი და არავითარ შემთხვევაში არ აკეთებინოს ის, რაც თვითონ უნდა მშობელს. და ეცადოს, რომ ბავშვი გაიხსნას და ბავშვმა თვითონ იპოვოს ის, რა გზაზეც უნდა წავიდეს ცხოვრებაში და მშობელმა არ თავის ნებაზე არ წაიყვანოს, რა, უმეტესად მშობლებს უნდა ხოლმე თვითონ რაღაც მიზნებს ისახავენ, რომ ჩემი შვილი ეს უნდა გამოვიდეს და ეს ცუდია, რომ ბავშვის რაღაც პოტენციალი იბლოკება ამ დროს. და უკეთესია, რომ ბავშვს თუ გინდათ რომ დაეხმაროთ, უნდა იყოს ბავშვის მეგობარი, უნდა ბევრს უნდა ესაუბრებოდეთ, მის პრობლემებს უნდა აყოლებდეთ და მეგობრული ურთიერთობა უნდა გქონდეთ. და არ მოახვიოთ თავს თქვენი ისინი, რა თქვენ რა გინდათ რომ იყოს ბავშვი
და უბრალოდ ეცადოთ რომ ის პოტენციალი გაიხსნას და თვითონ რა უნდა ისიპოვოს. ბავშვების შემთხვევაში, აი ეს მეორე ხა, ბავშვების შემთხვევაში ალბათ ჩვენ უნდა შევუწყოთ ხელი ისეთი აქტივობებით, რაც მათ სიხარულს და ბედნიერება მოგვრის. დიახ, დიახ, რა თქმა უნდა. ანუ მე არ ვარ კონფლიქტური და სულ საუბარი მირჩევნია მშვიდი, ვინც ყვირის იმას რომ ვამშვიდებ, ისევ ყვირის და ერთი საათი მერე კარგადაა. მეუბნება დამამშვიდეო. მე კი მგონია რომ ის ცვალებადი ხასიათისაა და მე არ ვამშვიდებ, უბრალოდ მას მგონია ასე. ანუ რეალურად ეხა ადამიანს დამშვიდება რეალურად შეგიძლია, რა თქმა უნდა. ნუ ხა როგორ ხდება, არ ვიცი, რა თქმა უნდა. პოზიტიური საუბრით მეორე ადამიანს, რა თქმა უნდა, ამშვიდებ. ისე ზუსტად ისევე როგორც ნეგატიური საუბრით სტრესი ვაგდებ მეორე ადამიანს. მაინტერესებს ბავშ უნებურად ტირილი უნდება, რა რჩევა მომცემთ რით დავეხმარო. ну ესე არ ვიცი, მე ხა ბავშვებთან არ მიმუშავია, იცით რა არის, ბავშვი 7 წლამდე არის სულ განსხვავებული, ძალიან სხვანაირია 7 წლამდე და მეორე 7 წელი სულ სხვანაირია 14 წლამდე და 14 წლის მერე არის უკვე სულ სხვანაირი. და ანუ მრავი მეგირჩევთ ქართველებში ყველა ძლიერი არის შალვა ამონაშვილი, შალვა ამონაშვილს მოусმინოთ. ну ეხა მე აი ესე ვერ გირჩევთ რა ნამდვილად, იმიტომ რომ ძალიან დიდი სხვაობები ასაკებში და თან რა ასაკის არის და ძალიან ბევრი ფაქტორია ეს გასათვალისწინებელი. უნებურად რო ტირის ბავშვი, ну უნდა გამო რის გამო ტირის რა, ეს უნდა გაიგოთ რა, ჯერ რა ასაკშია. ама ძალიან დიდი სხვაობები არ დიდი რა ხო გეუბნებით, ასაკის მიხედვით ძალიან დიდი სხვაობაა რა, ანუ 7 წლამდე სხვა არის, 14 წლამდე სხვა არის, ანუ 7 წლამდე ბავშვი ცხოვრობს წარმოსახვით სამყაროში. აი ბავშვობაში ალბათ თუ ბიჭები ხართ, ყოველას წარმოგიდგენიათ რომ რაღაც ცოცხს რო გადააჯდები, ცხენი გონია, ან რაღაც სახსააშენებ, ნამდვილი სახლი გონია, ну манканас რო ატარებ თითქოს ნამდვილ მანქანას, ანუ წარმოსახვით სამყაროში ცხოვრობ 7 წლამდე. მეორე 7 წელი რაღაც ინფორმაციებს აგროვებს და ანუ სხვაობებია დიდი რა და ესე ვერ გეტყვით. კატეგორია ვინ ჩხუბის საშუალებით ენერგიით ივსება. ემოციო ვამპირებს უწოდებენ ფსიქოლოგიაში კი. ეს კითხავთ, პასუხი ვერ გავიგე. კატეგორია ვინ ჩხუბის საშუალებით ენერგიით ივსება. ეგეთი ადამიანები არ. ანუ იცით რა არის, თუ ჩხუბი მას ახარებს და ამ ჩხუბით თუ რაღაც მიზანს აღწევს, შეიძლება გაივსოს ენერგიით კი. საინტერესო ჩარტო გამომდა როგორც ყოველთვის. ძალიან დიდი მადლობა თუ მოგწონთ. უძილობები დამეწო ღამეში, მძინავს 4-5 საათი, ზოგჯერ 2 საათიც. უძილობები რისგანა გაქვთ უძილობები? ძილის წინ ხო არ ფიქრობ ძალიან ბევრს და ამ ფიქრებს ხო არ მიყვებით? რაღაც ადვილად დაძინების ტექნიკები უნდა გამოიყენოთ, რომ ფიქრები გათიშოთ და ფიქრებს თუ გათიშავთ, ეგრევე დაგეძინებათ. ანუ ეგ არის მიზეზი? თუ რა არის სხვა მიზეზი? როცა შენს გარემოცვაში გამუდმებით ყვირიან და ჩხუბობენ, როგორ შეიძლება ეს მდგომარეობა შეიცვალოს? გარემო უნდა შეიცვალოთ. გარემო უნდა შეიცვალოთ, ან ფარი დაიყენოთ. ორივე შეგიძლიათ, ან გარემო შეიცვალოთ, ან ფარი დაიყენოთ და არ მიიღოთ ის, უბრალოდ ყურადღება არ მიაქციოთ, გაძლიერდეთ. მადლობა, დიდი მადლობა. ცუდი განწყობიდან მოულოდნელად აღმატებულ ხასიათზე გადადიხარ. რა ხდება ამ დროს? ანუ როგორ ახერხებს ადამიანი წამში განწყობის შეცვლას? ანუ ხო გეუბნებით რა, ეს აზრების შედეგად
თავის ტვინის ლიმბური სისტემა გადააგზავნა, აგზავნის სიგნალს, რომ ამ ჯირკვლებმა ჰორმონები გამოყონ რა და რა სიგნალიც მიდის იმის შესაბამისად ადამიანის ცეცხლება განწყობა. აი მაგალითად ადამიანმა რო სახეზე ოდნავ გაიღიმოს, ეს იმპულსი მიდის თავის ტვინში. და იგივე იმას აწვდის ჰორმონებს, რომ აქტიურებს რა ამ ბედნიერების, ამ გაღიმება რო არ გეღიმებოდეთ და სპეციალურად გაიღიმოთ, ეს გამოიწვევს რა ამას, ხდებით? ფსიქოსომატური გამოვლინება, როდესაც ფიზიკურ ტკივილს განიცდის ემოციურ ფონზე. ეს ვერ გავიგე კითხავას ხე თუ რა არის. მადლობა გულებისთვის, დიდი მადლობა. მართალია დილით რომ ვიღვიძებ გული, მიკანკალებს, ეს ჩემი შინაგანი დაძაბულობის ბრალია. სულ პოლიტიკურ ნეგატიურ ინფორმაციას ვისმენ. ეს ზაბავს, მე ამას ხდები და თავს ვერ ვანებებ. ძილიც აღარ მივარგა და დიახ, იცით რა არის? ანუ მე ამაზე ვთქვი რა, ანუ თუ ძალიან გაინტერესებთ ეს საინფორმაციოები, რეალურად რა არის, იცით, ამ საინფორმაციო გამოშვებების ყურებით, აი ეს სტრესის ის აქტიურდება რა ჰორმონი და მე ამას მიჩვევა აქვს და მე ადამიანს უნდება რომ ეს სულ საინფორმაციო უყუროს და ძნელი ამას გადმიჩვევა იცით რა ამ საინფორმაციომაც და რო გადაეჩიოთ, იცით რა უნდა ქნათ? თუ მაგალითად ეს აი ძალიან გინდათ ამ ინფორმაციას მიიღება, რა ხდება? დღეში უნდა აიღოთ ერთი დრო და იმ დროს უყუროთ ხოლმე ამ საინფორმაციოს, დღეში ერთხელ უყუროთ. და მეტი არ უყუროთ რა. ერთხელ გაიგოთ მთელი ინფორმაცია. ცუდია, გდიახ, რა თქმა უნდა, ძალიან ცუდია რა, თუ რომ უყუროთ საინფორმაციოს, მარტო იმას კი არ ანახებენ, რაც საქართველოში ხდება, ანახებენ ყველგან რა ხდება. და ანუ ეს სტრესი წევს რა, თუ ფარი არ გაქვთ ეს სტრესი წევს. დიახ, ეს დავიკითხე, თამაკიდი თუ არის. ადლიერი ვარ სამყაროსიო, დიახ, ძალიან მაგარია. ყურის კიდვა. გვირჩიეთ მედიტაცია, რომელიც დაგვეხმარება ვიგრძნოთ თავი ბედნიერი. ანუ მე რა არის, და მედიტაციებს ვასწავლი რა, უბრალოდ მე მედიტაციას არ ვეძახი, მე ამას ვეძახი ტვინის ვარჯიშებს, რეალურად ესეც არის. კონკრეტულად მე რასაც ვასწავლი, ესეთი მაგარი ვარჯიშები მე სხვაგან არ შემხვედრია, იმიტომ რომ იოგასაც ვარჯიშობ მე და ანუ იოგური მედიტაციებიც ვიცი. და მე რასაც ვასწავლი, ეს არის, ნახეთ როგორი სავარჯიშოებია. პირველი ხუთი სავარჯიშო არის, რომ ადამიანმა დაიმორჩილოს თავის ფიზიკური სხეული, მოიხსნას ფიზიკური სხეულიდან დაძაბულობა, რომ ტვინი დაწყნარდეს, რომ შემდეგ დავიწყოთ აზრებთან მუშაობა. ეს არის პირველი ნაბიჯი, რომ დავაწყნაროთ ფიზიკური სხეული, შემდეგ უნდა ვიმუშაოთ ჩვენ აზრებთან. და ჩვენ რომ ვიყოთ ფიზიკური სხეული თავისუფალი, აი ეს მდუმარება გვჭირდება, გაუძრელად უნდა ვიჯდეთ ხოლმე დღეს 15 წუთი. და ეს ჩვენ სხეულს გაანთავისუფლებს რა, სხეულებრივად ვიქნებით თავისუფლები და აზრობრივად რომ ვიყოთ თავისუფლები, აი ეს გონებაზე უნდა ვიმუშაოთ და აზრებრივად რომ გაანთავისუფლდეთ, უნდა გაუშვათ ყველა წარსული წენა. ეს იცით რა არის? ადამიანები ანუ რაღაც წენას რომ განიცდიან, ან ტვინში ძალიან ძლიერად აღიბეჭდება, შემდეგ ამას ხშირად ფიქრობენ და უფრო აძლიერებენ ამით ამ ტვინში ნეირონულ მას. და ეს არის ესეც მანკიერი წრეა, ფიქრობს, გამოყოფს სტრეს ჰორმონს, ფიქრობს, გამოყოფს სტრეს ჰორმონს და ეს ტრიალებს რა, ხვდები? და ესეც მანკიერი წრეა, ცუდია ძალიან რა. და ანუ ხო, ანუ ეს ვარჯიშებია რა, აი მე მომწერეთ და რავი, ანუ მე ჩემ გვერდზე მაქვს უფასოდ არის ვაფშე, საერთოდ ყველაფერი არის უფასოდ. გაკვეთილებია, მე რამ გაკვეთილებს დეპრესიაში მყოფი ხალხი რო ვერ იგებდა და ნუ მე თვითონ ხომ ახსოვს ჩემი თავი, გვერდს ბოლომდე ვერ კითხულობდი, მავიწყდებოდა რა ეწერა, ისე ცუდად ვიყავი, ისე ვიყავი ენერგიისგან დაცლილი და ეხა იმდენი ენერგია მოვაგროვე რომ წიგს რო უკითხულობ შემიძლია ის წიგნი მოუყვეს ხოლმე და ძალიან ძალიან გამიძლიერა და ყველაფერი და ამ ვარჯიშებს ვასწავლი და მე ჯგუფი მაქვს, მესენჯერ ჯგუფი მაქვს, სადაც ადამიანები ვარჯიშობენ და რამოდენიმე ადამიანია რომ
ისეთი მაგარი შედეგები აქვთ, ისეთ მაგარ აზრებს წერენ და უკვე ხვებს ეხმარებიან. და აი ძალიან მაგარია რა და ძალიან მაგარი სავარჯიშოებია და თუ გინდათ ყველას უფასოდ დაგეხმარებით და მოგცემთ. გეს როგორ უნდა წახვიდეთ რა, რა უნდა აკეთოთ. მადლიერება წამალია და ყველა ადამიანი თავის ექიმია. მე თანხმობთ, რა თქმა უნდა, მადლიერება სასწაულებს არ ახდენს. მე ხომ გითხარით, ბედნიერების ჰორმონს გამოყოფს მადლიერებას ის ხში და ჩვენი მიზანიც ეს არის, რომ ბედნიერების ჰორმონები ტყვებოთ ჩვენი თავი რა. და ყველაზე ადვილია მადლიერი ვიყოთ რა. ანუ მე ყოველი წამის მადლიერი ვარ, ოცოცხალი ვარ. ნუ რომ დაფიქრდეთ ხო, რამდენმა თქვენმა კლასელმა ვერ გაიღვიძა. რამდენმა ადამიანო თქვენმა ნაცნობი აღარ არის ხო ცოცხალი და რამხელა ბედნიერებაა რომ ჩვენ ცოცხლები ვართ ხო და მადლიერი უნდა ვიყოთ ამისი და ადამიანი არაფასებს იმას რაც აქვს არ არის ამის მადლიერი და ნუ რეალურად სტრესით მე იმიტომ მიდის. დიდი მადლობა, ძალიან მიხარია თუ ქსიაო. აი ეს კიდე გვირჩიათ მედიტაცია. ანუ თავი რომ ბედნიერად ვიგრძნოთ, ჩვევაში უნდა გადავიყვანოთ სიხარული. თუ ამას მედიტაციის დროს გავაკეთებთ, ეს თავის ტვინში აკეთებს უფრო ძლიერ ნეირონულ კავშირებს. ანუ მედიტაციის გარეშე, ნუ ახლა მედიტაციით დაკავებული არის 1% რა ადამიანების, ქართველების, მე როგორც ვფიქრობ, შეიძლება უფრო ნაკლები. და ანუ ვინც მედიტირებს, იმის ყველაფერი ადვილია და ის უკვე ბედნიერი არის ისეც რა, ახლა მე რო არ გირჩიოთ ისეც ბედნიერია. და ნუ ახლა მე ვცდილობ ეს რჩევა მივცე ისეთ ადამიანებს, ვისაც ეზარება ეს თავის მედიტაცია, ანუ ტვინის ვარჯიშები. შოთა, ძალიან მაგარი ადამიანი ხარ სასწაულად, მადლიერი ვარ შენი. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან მიხარია. ძალიან მიხარია თუ მოგწონთ. მაქვს ნერვული შოკი და კუჭის ნერვოზი. როგორ გავუმკლავდე მეშინია? ანუ რეალურად რა არის, იცით? ჩვენი ფიზიკური სხეული ურევს მაშინ, თუ ჩვენ ვართ ნეგატივში. თუ ჩვენი აზრების შედეგად ჩვენ გამოვყოფთ სტრესის ჰორმონებს და ამას ვაკეთებთ ხანგრძლივი დროის განმავლობაში ჩვენი აზრების შედეგად. ну ეხა არ შეიძლება რომ стресс რო გამრემოში იყო და ანუ ადამიანი აზრებით стресავს რა თავის თავს. ნახეთ როგორი რაღაცაა ემოციის არის პირველად ფსიქოლოგიაში ეს იქნება პირველადი გამოვლინება და მეორადი. პირველადია როცა აი გარემო არის და გარემოს გამო გვემართება стресси, ეს პირველადია. და მეორადი არის რომ მოდივარ სახლში, გარემო მშვიდია, მაგრამ ჩვენი აზრებით რო ვაკეთებთ იგივეს, ვიხსენებთ იმ სიტუაციას და ისევ стресში ვაგდებ ჩვენ თავს, ეს არის მეორადი გამოვლინება და ეს ძალიან საზიანოა, მე ჩვევაში გადადის ეს. და ცუდია რა, ძალიან ცუდია, ტვინში ყალიბდება ჩვევის ჩვევად რა, ანუ პატარა ჯგუფი არის უჯრედების, რომელიც ამ ჩვევას ამეორებს მე. და ანუ ესე რა, ანუ და ნებისმიერია, უკვე დამტკიცებულია მეცნიერულად, რომ ბედნიერების ჰორმონები გვაჯამრთელებს რა. და ერთადერთი აი ეს გამოჯამრთელება არის ბედნიერების ჰორმონები, რითიც შეგვიძლია ჩვენი თავი გამკურნოთ. და ამიტომ უნდა იმუშაოთ რა ბედნიერების ჰორმონების გამოყოფაზე. დავიმორჩილე ჩემი თავი და აღარ მეწინააღმდეგება, მთელი ორგანოების კი მეგობრულად არიან განწყობილი ჩემ მესთან. ძალიან მაგარია, ძალიან მიხარია თქვენი წარმატება. კიდევ ერთხელ კითხავთ ამ ვიდეოს, დასკრინვა უნდა თუ მე იქნება კითხები. ეს ვიდეო ჩანაწერი დარჩება ნებისმიერ კითხვებზე, მე რომ მომწეროთ, მე არასდროს არ მეზარება და რომ წერენ იმაზე ყველას, ვისაც მოუწერია იცის, რომ იმაზე მეც წერ ხოლმე. ანუ ძალიან ბევრს წერ და ძალიან მიხარია რა რომ წერენ, ანუ ჩემს ძალიან დიდი ის არის, აქვს სიამოვნება ადამიანებს რომ ეხმარები და არ მოგერიდოთ მომწერეთ და ყველა კითხვაზე გიპასუხებთ. ახლა კომენტარებს თუ ვერ წავიკითხე რაღაცა. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო იყო, მოხარული იყო. ძალიან დიდი მადლობა.
კარგ თარგმნით სათქმელს სალაპარაკო ენაზე. ვისი გადაწყვეტილება გონიათ ადამიანის ფუნქციონირების ასეთი პროგრამა? დიდი მადლობა. კითხვა ვერ გავდო. ვისი გადაწყვეტილება? რეალურად ხო ადამიანი ევოლუციურად მივიდა აქამ? ჩვენ წარსულს რო გადავხედოთ, ხო ადამიანი ხო ნელ-ნელა ვითარდებოდა. ევოლუციურად მოვედით ამ დონემდე, ხო? ადრე ხო არ ვიყავით ესეთი მოაზროვნეები. ევოლუციამ გამოიწვია. ძალიან ბევრ ვიდეოს უსმინეთ თქვენ დადებულს და უკვე მივაღწიე ძალიან მარტივად ხსნით ყველაფერს. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან მიხარია. აი ესეთ კომენტარები ძალიან მაბედნიერებს და ყველა კომენტარს კითხულობ და ყველას პასუხობ და მე თვითონაც კომენტარებს უწერ ხოლმე და ამ კომენტარებს რო წერ მე უფრო ბევრი ხალხი ხედავს და ანუ ორმაგი სარგებელია, ერთი ის რომ ბევრი ხალხი ხედავს, ბევრი კომენტარი როცა აქვს პოსტს და დიახ, ჯერ უნდა შეფასდეს ბავშვის სტრესის წარმოშობის მიზეზი. დიახ, ესეა, ხო. მადლობა, ეს მედიტაცია გირჩიეთ, ხო? ეს ბევრჯერ წერია მედიტაციაზე. კითხვა: რამდენჯერ მოხდა, რომ მქონდა დიდი სტრესი და ბოლოს იგივე დიდ სტრესზე აღარ მქონდა რეაქცია? ვერ გამოხვატე, ვერ ციბრაზე და ვერაფერი. თითოს გრძნობის პარალიზება მოხდა. რა ვიცი, ალბათ ან შეეგუა ორგანიზმი, ან უბრალოდ ცნობიერი იყავით იმ დროს და გადაწყვიტეთ, რომ ესე არ მომხდარიყო. და თუ ადამიანი ცნობიერია, ის უბრალოდ თვითონ მართავს თავის თავს. ადამიანს ემართება რაღაცები, როცა ის ინსტინქტურია. ამას მეორნაირად ძილის მდგომარეობა ქვია. ნახევრად ძილის მდგომარეობა და ეს ინსტინქტური თუა ნახევრად ძილის მდგომარეობაშია თუ არის ინსტინქტურად ემართება რაღაცეები და თუ დაიწყებს საკუთარ თავზე დაკვირვებას და გახდება ცნობიერი, ანუ იგივე სულ ყურადღებით. თავიდან ძნელია სულ ყურადღებით იყოს, ძალიან ცოტა ხანი შეუძლია ადამიანს, მალე იღლება. მაგრამ თუ გან დაიწყებთ ამის დაკვირვებას, ერთ წელს იმ ხელაზე აიყვანთ ამ ყურადღების ძალას, რომ სულ ყურადღებით შეგეძლებათ ყოფნა და არაფერი არ გამოგეპარებათ. და ეს ძალიან მაგარი უნარია, ან ყურადღების ძალის განვითარება ნებისმიერ სულიერ სწავლებაში თუ ნებისმიერ ტრენინგებში, ან სადაც გინდა იყოს, ყველაზე მაგარი არის ეს ყურადღების ძალის განვითარება. და ყურადღების ძალის განვითარების ვარჯიში არის, რომ ვიღებ ფოტოსურათს, ვაკვირდები 10 წუთის განმავლობაში, შემდეგ ხუჭავთ თვალებს და წარმოვიდგენთ რა ეხატა. ეს ერთი, ან შეგვიძლია რაღაცებს დავაკვირდეთ, თუ დავიწყებთ რაღაცებს დაკვირვებას, ეს ჩვენში ინტერესს გააღვიძებს. ეს ინტერესი კიდევ მეტ ყურადღებას გამოიწვევს და ეს ინტერესი და ყურადღება ერთმანეთთან გადაბმულია და არის ქმედება და საპასუხო ქმედება, ანუ ყურადღება ინტერესი ერთმანეთთან და ინტერესიც გაიღვიძებს ჩვენში და ყურადღებაც გაძლიერდება. ესეც ერთ-ერთი გზაა და კიდევ ერთი გზაა, რომ სულ დავაკვირდეთ ჩვენ აზრებს, ჩვენ გზნობებს, ჩვენ ინსტინქტურობას, რატომ ვართ ესეთი ინსტინქტურები და თუ დაკვირვებულები ვიქნებით, შევძლებთ ამ პროცესის მართვას. ხო, ანუ ამას თითქოს. ხო, ანუ ერთი მიზეზი ეს არის, რომ ენერგიის განხარ დაცლი და მართლა გაითიშა ორგანიზმი და მართლა ვერ რეაგირა. ანუ კიდე ვიცით რა არის, სტრესის დროს ადამიანს აქვს სამი მდგომარეობა. ერთი მდგომარეობა არის გარბის, მეორე მდგომარეობა არის ჩხუბობს და მესამე მდგომარეობა ძეგლდება. ეს ძეგლდება, მე მგონი, თავის მომკვდანურებიდან არის, ანუ ესეც გენეტიკურად გვაქვს რა, ანუ ეს სამი მდგომარეობა. და ამას ქვეცნობიერი ირჩევს თურმე იმ კონკრეტულ სიტუაციაში როგორ მოიქცეს. თუ ადამიანი არაცნობიერია რა. და ალბათ ეგ არის რა. გაშეშებთ. თუ გნებავთ მომწერეთ და კონკრეტულად კიდე ვისაუბროთ ამაზე. თუ თამადლიერვა ყველაფრისთვის, რასაც უანგარო დაკეთეთ. ძალიან დიდი მადლობა. 9 წლის ბიჭი რომ მუშტებზე იყურება, რისი ბრალია? ალბათ
გარემოს, ალბათ გარემოს. ანუ იცით რა, რის ბრალი შეიძლება იცით იყოს? ორი ბრალი შეიძლება იყოს, ან გენეტიკური, ან გარემო. და უნდა რა, უნდა ნახოთ, მაგრამ ეს არაფერი არ არის რა, ანუ ნებისმიერი ჩვევა ადამიანმა შეუძლია გადააპროგრამოს და ანუ მშობელი ამას შვილს უნდა დაეხმაროს რა. დიდი მადლობა. მადლობები წავიდა, მე მგონი. მე მგონი კითხები არ არის, აი პროფესიას ვერ, როცა მოდის ნეგატიური აზრი, როგორ დავბლოკოთ, ტექნიკა გვასწავლეთ. ნახეთ როგორი რაღაცა, ჩვენი ტვინი არის ესე მოწყობილი, რომ ჩვენ სიცოცხლე ჩქებს და ჩვენ სულ რაღაცაზე ვფიქრობთ რა, ანუ მიმართულია რომ ჩვენ მიზნებს რომ ვიღავთ, სულ რაღაცა სულ მიმდინარეობს რა პროცესი ამაზრონების. და თუ ადამიანი ჩვევაში გადაიყვანს ნეგატიურ აზრს, მე ეს ტვინი ამას ავტომატურად აკეთებს თვითონ და სუაწვის ნეგატიურს, ხო? და როგორ უნდა შევცვალოთ ეს? ამისთვის ვარჯიში არის, აზრის შეკავების ვარჯიში, მაგრამ თუ აზრის შეკავება ვარჯიში ჭირდება და თუ ვარჯიში არ გინდათ, უბრალოდ უნდა ეცადოთ ხოლმე, რომ ყველა ნეგატიური აზრი ჩაანაცვლოს პოზიტიური აზრით. და ნუ არ ვიცი ხავა ეს ვარჯიში გარეში როგორ გამოგივათ, ანუ გამოსავალი ეს არის რა, ჩვენი აზრების შედეგად ვაპროგრამებთ ჩვენ ფიზიკურ სხეულს. და რა აზრებსაც ვატრიალებთ, გითხარით რომ ეს ჩვევაა და უნდა შეცვალოთ რა ეს ჩვევა, ნელა უნდა იმუშაოთ. ჩვევა ყოველთვის, თუ აღარ ყვებავთ ამ ჩვევას, გაქრება რა. საათი და 21 წუთი ვისაუბრეთ, მე მგონი კაილავი. უნდა იცოდეს საკუთარი ემოციების მართვა და არც არ უნდა მოხდე სხვის გავლენის ქვეშ ყო. აქამდე არ ვიყავი ასე ახლა შემამჩნიე თუ რამაზე მე რო. აჰა. სულ რო წუწუნავს ადამიანი, რასთან გვაქვს საქმე? ჩვევაა რა, ცუდი ჩვევაა რა. ცუდი ჩვევაა. ნეგატიური ჩვევაა რა. თვითონ დააპროგრამა, სულ თუ აკეთებს ამას ჩვევაა რა. იცით რა არის? ადამიანები ჩვევაა. სხვა არაფერი, ყველაფერი ჩვენ გვაქვს ჩვევაში რა. და ჩვევაში რო არ გქონდეს, ისე დიდი ენერგია იხარჯება და იმიტომ გვაქვს ჩვევაში რა. ძალიან დიდი მადლობა. ეხა ვეღარ იმოშვებ, მოდი დაგემშვიდობებით. ვეღარ ჩავდივარ თან მოდის და გარბის და ძალიან დიდი მადლობა ჯგუფ ფლამინგოს მოწვევისთვის. ძალიან დიდი მადლობა ყველას, ვინც ლაივს უსმენდა, კითხვებს სვავდა და ესეთ კარგი კომენტარებს წერდა. მე ჩემს იკეთეს ვაკეთებ მხოლოდ აი ამის სანაცვლოდ, რომ ხალხი აი ესეთ მადლიერებას გამოხატავს ჩემ მიმართ და ეს ძალიან მახარებს. ძალიან დიდი მადლობა, კიდევ გეტყვით რომ ჩემ გვერდზე გადმოსვლი, ჩემი და სახელი და გვარი შეგიძლიათ ნახოთ ჩემი გვერდი, შეგიძლიათ მეგობრებში დამამატოთ იგივე სახელი და გვარზე მაქვს YouTube გვერდი, სადაც ყველა ჩემ ვიდეოს ტვირთ, ამ ვიდეოსაც იქავ ტვირთავ. ეს იქნება 22 ვიდეო და ყველა თითქმის ყველა ვიდეო ძალიან განსხვავებულია და ნუ ეს ვიდეო თუ მოგეწონათ, სხვა ვიდეოებიც ესეც საინტერესოა და წარმოიდგინეთ აი ანუ ძირითადად ყველა განსხვავებულია, მე ვცდილობ რომ განსხვავებული ვიდეოები იყოს და წარმოიდგინეთ რამხელა სასარგებლო ინფორმაცია იქნება ყველას რო უყუროთ, ხო? და ასევე არ მოგერიდოთ მომწერეთ და ყველას რავი უანგაროდ დაგეხმარებით. ძალიან დიდი მადლობა. დაგემშვიდობები დიდი სიყვარულით და მაშინ დავამთავროთ ვიდეო უბრალოდ როგორ, ეხა ტელეფონი პირველად შემოვიდა, უბრალოდ როგორ აი აგერ არის. ნახვამდის.